Opozicija sarčano ulkebis partiju linišni dakomplekteba ze saubro obsertije nacionalur mozdravobis cevri smtkicebit. Batumisa da šuahebis ulkebši komisijs cevrebi politikuri šehedulebebis mihedvici arčijes. Georgi Kirtadzist, kmit sarčano kodekši šetan liculilebebi budapori adrčeba. Julisis tveșive, magalitat, batumisa da šuahebši საუკო საარჩევნო კომისიაში, ანუ იმ კომისიაში, რომლებმაც საუკო საარჩევნო კომისიის წევრები უნდა შეარჩიოს, წევრება დაირჩიეს ქართული ოცნების აქტივისტები. Ანუ საქმე გვაქვს რასთან? საუკო კომისიაში თითქოს ეუთოოდირს დაწყვებენ, რომ ნეიტრალურ ხალხს ავირჩევთ და ამის უზრუნველყოფას გააკეთებს, რომ ნეიტრალური საუკო კომისიაო და უკვე დაარღვიეს ყველაფერი და საუკო კომისიაში აირჩიეს ქართული ოცნების აქტივისტები ხელახლა.